ჯგუფები არ არიან სტანდარტული მეოჯახეები. ისინი ოჯახის გული და სული არიან. სადაც ტყუპია, იქ სიცილის საუბარი და დაუვიწყარი სიურპრიზებია. მათთან ცხოვრება მონოტონური არასოდეს არაა. ტყუპისთვის ოჯახი ნიშნავს ურთიერთობის მრავალფეროვნებას, მეგობრობას და იდეების თავისუფალ გაცვლას. შეიძლება ზოგჯერ ძნელია მათი განწყობებისთვის მიყვოლა, მაგრამ ერთი რამ რჩება მუდმივად, როცა ისინი გიყვებიან, ამას გრძნობს მთელი სახლი. ტყუპი ქმნის ოჯახს, სადაც ყველას აქვს ხმა, ყველას აქვს როლი. ტყუპები პატარა სამყაროს ქმნიან. ტყუპი ქმნის იმ ოჯახს, სადაც წესები რბილად იწერება და კიდევ უფრო ადვილად ირღვევა. სულ რაღაც წამში შეუძლია ოჯახური კამათი მხიარულ ჭორაობად გადააქციოს, რადგან მათთვის სიყვარული და კომუნიკაცია ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. ისინი შეიძლება ვერ გახდნენ კლასიკური მეოჯახეები, მაგრამ გახდებიან შენი ყოველდღიური ინსპირაცია, ყველაზე მხიარული თანამგზავრი და ის ერთადერთი, ვინც ყველაზე ბანალურ დღესაც კი პატარა დღესასწაულად გადააქცევს. ტყუპთან ერთად ოჯახი არასდროს არის უბრალოდ ოჯახი, ეს ცოცხალი, ცვალებადი და ჭკუიდან არანაკლებ გადასული თავგადასავალია.